ჩვენ ყავს უამრავი დაზარალებული აზარტული თამაშებით, მაგრამ მათგან არ არის ბევრი ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს, რომ სხვისი მომავლისა და სიკეთისათვის იბრძოლოს. ეს აქცია, დღევანდელი შეკრება, უმნიშვნელოვანესია, ისევე როგორც ყველა ხმა, რომელიც განეწყობა იმისთვის, რომ ჩვენ დავიცევათ ჩვენი ბავშვები აზარტული თამაშებისგან, ძალიან მისასალმებელია, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ უბრალოდ არა აზარტულ თამაშებს და ხელისუფლებამ რაღაც რეგულაციები დააწესოს, მოაქციოს რაღაც ჩარჩოში, რომ დავეხმაროთ ჩვენს მომავალ თაობას და ახალგაზრდებს, რომ რაღაც ამ სენით დაავადებული ადამიანები გადავარჩინოთ.